ფოტო-ვიდეო გადაღება ბავშვობიდან მიყვარდა. ყოველთვის მიყვარდა, როგორ შეიძლებოდა ერთი კადრით ემოციის გადმოცემა. თუმცა პროფესიონალურად ამ საქმის გაკეთება სრულიად სხვა გამოწვევას წარმოადგენდა. ტექნიკა, კლიენტების მოძიება, ეს ყველაფერი მაშინ შეუძლებლად მეჩვენებოდა. მაგრამ ვიცოდი თუ არ დავიწყებდი, ვერასდროს მივაღწევდი მიზანს. თავდაპირველად კამერაც კი არ მქონდა. ვსწავლობდი თეორიულ მასალას და ვცდილობდი მაქსიმალურად გავცნობოდი კამერის მუშაობის პრინციპებს. პირველი კამერა მქონდა საშუალო ხარისხის. ჩემთვის მთავარი იყო გამოცდილების დაგროვება. თანამშრომლობდი სხვადასხვა ღონისძიებებზე, სადაც ხვდებოდი პროფესიონალებს და მათგან ბევრ საინტერესო რჩევას ვიღებდი. ერთ დღესაც მივხვდი, რომ მარტო ხარისხიანი კამერა არ არის საკმარისი. აუცილებელია ხარისხიანი მონტაჟი, სცენარისტული ხედვა და რაც მთავარია, კლიენტთან სწორი კომუნიკაცია. გადავწყვიტე ამ მიმართულებით სარეჟისორო კურსები გამიარა, რაც თეორიულ და პრაქტიკულ უნარებს გამიუჯობესებდა. ვისწავლე ბიზნესის და მარკეტინგის საფუძვლები და შევძელი ჩემი პატარა ჰობი რეალურ ბიზნესად მექცია. დღეს ჩემი სტუდია აქტიურად მუშაობს სხვადასხვა ქალაქებში. ამ გზაზე ბევრი გამოწვევა მელოდება. მაგრამ მთავარი ისაა, რომ ვაკეთებ იმას, რაც მიყვარს. და თუ შენც გინდა მსგავსი გზის გავლა, არ გაჩერდე, იმუშავე, ისწავლე და მუდმივად განვითარდე. ყველაფერი ნულიდან იწყება, მაგრამ მთავარია, რომ არ დანებდე.